ქრიზალიდა არის პეპლის განვითარების ეტაპი, როდესაც ლავრა გადადის გარდაქმნის პროცესში და იმყოფება უძრავ დაცულ მდგომარეობაში, საიდანაც შემდეგ პეპელა იბადება. გარედან თითქოს უმოძრავოა, მაგრამ შიგნით მიმდინარეობს სრული გარდაქმნა და საბოლოოდ იბადება პეპელა. ქრიზალიდა შიგნიდან იხსნება, თუ გარედან გაიხსნება, ამ შემთხვევაში პეპელა ვერ განვითარდება. ანუ თუ ქრიზალიდა გარედან გაიხსნება, სიცოცხლე მთავრდება, მაგრამ თუ ის შიგნიდან იხსნება, სიცოცხლე იწყება. გარედან ქრიზალიდა უმოძრავოდ გამოიყურება, თითქოს არაფერი ხდება, თითქოს დრო გაჩერებულია, მაგრამ შიგნით მიმდინარეობს ის, რაც თვალით ვერ ჩანს, გარდაქმნა. იქ იბადება პეპელა და სწორედ ამიტომაა ასე მნიშვნელოვანი დრო. ყველა დიდი და ხირებული რამ დროს მოითხოვს და ყოველთვის შიგნიდან იწყება. ცხოვრებაში ხშირად დგება მომენტები, როცა გგონია, რომ წინსვლა არ გაქვს, თითქოს გაჩერებული ხარ, დაბნეული, ვერ ხვდები საით უნდა წახვიდე და რატომ არ იცვლება არაფერი, მაგრამ ეს მხოლოდ გარედან დანახული სურათია, ისევე როგორც ქრიზალი და გარედან უცვლელია, ხოლო შიგნით უდიდესი გარდაქმნა მიმდინარეობს. ასევეა შენთანაც. ის პროცესები, რომლებსაც ახლა გადიხარ, თუნდაც ჩუმი ან გაურკვეველი, აუცილებელია შენი ზრდისთვის. ისინი გაძლიერებენ შენს ფესვებს, გიმზადებენ ფრთებს. საოცარი ცვლილებები ხშირად უხმაუროდ ხდება. არ არის აპლოდისმენტები, არ არის მყისიერი შედეგი, არის სიჩუმე, მოთმინება და ნდობა და ეს სიჩუმე არ არის მარცხი, ეს არის მომზადება. დასვენება არ ნიშნავს დანებებას, შენელება არ ნიშნავს უკუსვლას. ზოგჯერ სული თავად გეუბნება, როდის უნდა გაჩერდე, რათა შემდეგ შეზღვა აფრენა. შეიძლება ახლა ყველაფერი ნელა მიმდინარეობს, მაგრამ ნელა არ ნიშნავს უასროდ, ნელა ნიშნავს ღრმად. მიეცი დრო საკუთარ თავს, ენდე პროცესს, გააკეთე ერთი ნაბიჯი, მერე მეორე. დაისვენე, როცა დაგჭირდება და როცა მზად იქნები განაქრცე გზა, რადგან ერთ დღეს ისევე ბუნებრივად, როგორც პეპელა ქრიზალიდიდან შენს ფრთებს გაშლი და მაშინ მიხვდები. ეს გაჩერება არ იყო დაკარგული დრო, ეს იყო აუცილებელი გზა შენი ახალი ფორმისკენ.